Ertebuli Shtatebis Sakhmtsepo Departamentma, Mosamartleebs, Mikhail Chinchaladzes, Levan Murusidzes, Irakli Shengeliaes da Valerian Tsertsvatis, Korupsiul Sakmenobashi Chartulobis Gamo Sanktsiebi Dauutses. Departamentis Gantskhadebit Mat da Mat Ushualo Ojakhis Tsarebs Amerikis Shertebuli Shtatebshi Shesula Aekrzalat. Aghreshnuma Pirema Borotat Gamoiqes Mati Tanamdeoba Rogorts Sasamartlos Tavshdomareba da Justitsis Umaghles Sabchos Tsarebma. Ritats Ziani Miaqenis Sasamartlos Uznaesobasa da Sazogadoebis Ndoba Sakartvelos Sasamartlo Sistemis Mimart. Amerikis Shertebuli Shtatebis Gadatsqotelebas Sakartvelos sami mokmedi da erti qopili mosamartlis mimart sanktsiis datsesebis shesakheb dges gorshi gamoekhmaurnen. Opozitsia ambobs ro es gadatsqoteleba aris politikuri gzavnili danarchinebisatvis. Mati tkmit khelisulema momkhtarze pasxvisgebloba unda aigos. Rusetis mier martuli kartuli otsnebis mosamartlebis dasanktsirebas miuesalmebit es kargi gadatsqoteleba iqo amerikis mkhridan da gaptkhilebatsa ivanishvilistvis da mesi gundistvis. Ჩვენი პარტია და კონკრეტულად მე წარავ არ იმ ადამიანების რიგში, ვისაც გაუხარდა ეს სანქციები, იმიტომ რომ ეს სანქციები პირდაპირ არის მიმართული ჩვენი ქვეყნის, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის საზიანოთ არის ზოგადად ესენი, იმიტომ რომ პირდაპირ უკავშირდება ჩვენი ქვეყნის უკუსლას დასავლურ დემოკრატიის გზაზე, ხო? ეს ამერიკის მხრიდან, ჩვენი მეგობარი ქვეყნების მხრიდან და ევროპის მხრიდან კიდევ ერთხელ არის კაფეო გზავნილები იმის თუ რომ თუ ჩვენ არ შევწყვეთ ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება არ შევწყვეთ აი ამ ცდარ გზაზე სიარულს, მათი მხრიდან სანქციები იქნება უფრო გამკაცრებული და უფრო ზედა ეშელონებში ავა. პირველი რაც უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ ფიქრობ რომ არის adecvatorii nabijebis gadadgma am imartulebit es ikneba ai am konkretuli mosamartlebis gatavisupleba dakamdeobul tanamdeobebidan da unda daiqqos rat sheileba zalyan male es aris aseve eurosabchos motkhonas da es aris venetsiis komissiis motkhonas rom mas zalyan strafot unda daiqqon martsajulebis sistemis realuri reforma da ara is konkretuli nabijebi vitom nabijebi romelsats dges dgams chveni khelisupleba am imartulebit tu ceni ხელისუფლება am imartulebit ar gadadgams kvedit nabijebs dartsmnebuli aro sanktsiebi gamkatsrdeba აიწევს უფრო ზედა ეშელონებში, იქნება უფრო პერსონალიზირებული და კონკრეტულ ადამიანებს, ვინც დღეს ზოგი ჩრდილიდან, ზოგი პირდაპირ მართავს ჩვენს ქვეყანას, მათ მიაყენებენ უშუალო ზიანს. ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებას აფასებენ იურისტებიც. საიას გორის ოფისის ხელმძღვანელი ქეთი ბებიაშვილი ამბობს, რომ ეს ქვეყნის იმიჯს აზიანებს. მისი თქმით, ეს არის გზავნილი ქვეყნისთვის, რომ ქართულ მართლმსაჯულებაში პრობლემები არსებობს. Ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა არის აღნიშნული საკითხი ქვეყნისთვის და სასამართლო მართლმსაჯულებისთვის ზოგადად. ვინაიდან ასეთი ქმედებებით ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი იყო ქვეყნისთვის, რომ საქართველოში მართლმსაჯულებაში არის პრობლემა და ეს არის მისაღები, იმიტომ რომ დემოკრატიის ის თუნდაც რეკომენდაციები, რომელიც უნდა იყოს შესრულებული ის 12 პუნქტი თავისთავში ასევე მოიცავს მართლმსაჯულების სისტემის სრულყოფას და გაუმჯობესებას, რაც ჩვენ ვერ ვხედავთ წლიდან წლამდე, მხოლოდ გაუარესობისაკენ მიდის ქვეყანა ამ მიმართულებით. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ სწორი და ადეკვატური რეაქცია ჰქონდეს ქვეყანას. სამწუხაროდ ადეკვატური რეაქცია ამ მედებასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე ჯერჯერობით ვერ ვხედავთ, რაც უნდა იქნეს ნამდვილად სწორად აღქმული, შეფასებული როგორც პოლიტიკოსების მხრიდან, ასევე უფლებადამცველების მხრიდან, იმისათვის რომ ჩვენ უფრო მეტი ძალისხმევა გამოვიჩინოთ სწორედ იმ ნაკლოვანების გამოსავლენად და რეფორმის წასახალისებლად, რომელიც განსახორციელებელი არის მართლმსაჯულების სისტემის სრულყოფისათვის, როგორც დემოკრატიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტის. ოპოზიციისგან განსხვავებულად ფიქრობენ მართველი გუნდში, მათი თქმით, პოლიტიკური მიზნებისათვის ამ თემის გამოყენება შეურაცხყოფელია ქვეყნისთვის. აი ეს ომის პარტიის წარმომადგენლები რა თქმა უნდა ძალიან არის აჟიტირებულები ამ თემით და გონიათ ამით რომ სასამართლო ხელისუფლებას გავლენას მოიპოვებენ და მე რომელიც მე მათ უნდა გამოადგეთ სამომავლოდ არჩევნების წინ ან მე 2024 არჩევნებში. იცი რა არის უკვე ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი არაზრუნებს ძალიან პრიმიტიულად, ძალიან კარგად იციან რა ხდება. ერთ მაგალითს მოგიყვან 2008 წელში, ანუ შუჩირო დამაკავეს და მე რო გამასამართლეს მთავარმა მოწმემ სასამართლოს თომაზე ესეთი რამე თქვა, რომ გამომძიებელმა მითხრა ესე დაწერა და მე ეგრე დავწერეოდა. რატომღაც იმ მოსამართლის პატიოსნებაზე და მიკერძვება თემაზე დუმდა ყველა სახელმწიფო, ჩვენი მეგობრებიც, ევროპა, ასე შემდეგ. ეხლა თუმე ახსენდებათ, რომ ვიღაცა არის კორუფციაში, ჩვენ თუ ვინმე კორუფციაშია ჩარეული, მაშინ არსებობს მტკიცებულებები და ნებისმიერ
ასე თქვათ საჯარო პირზე უნდა აგიძრას ის სამართლის საქმე. Აი ეს არის სწორი. Tu ara da politicul insinuatie, vei tam te bizgamo ca nebaragața politicul izdemistus. Ola, ce urat copilie, ce nu cuvânt spus, da, ce nu cuvânt spus, ce nu cuvânt spus. Șega, simțul Americii, sahem spus departamentul, sancție, da, uite, sa tbilisi, sa apelezi, sa samastros, ta už domare, sa Mihail Cinchaladzes, justiții sunt magalisi, sa apelezi, sa apelezi, sa apelezi, sa samastros, mo samastros, Levan Murusidzes, tbilisi, sa apelezi, sa samastros, ta už domare, sa modigri, si da, clișengeleajas, tbilisi, sa apelezi, sa samastros, copil, ta už domare, sa Valerian Cercuades. Sancție, hebaram, holod, amos. Am ales să arăt mătiu jachistă.